და მთავრობას ომის შეწყვეტისკენ მოუწოდა. რავილ მაგანოვი პოსტზე შეცვალა ვლადიმერ ნეკრასოვმა, ლუკოილის დირექტორთა საბჭოს ახალი თავმჯდომარე ნეკრასოვი მალევე გარდაცვლილი ნახეს, მიზეზად დასახელდა გულის უკმარისობა. ვლადისლავ ავაევი, კრემლის ყოფილი მაღალჩინოსანი და უმსხვილესი რუსული ბანკის, გაზპრომბანკის ვიცე-პრეზიდენტი, 51 წლის ასაკში მოსკოვში მდებარე სახლში, ცოლსა და ქალიშვილთან ერთად გარდაცვლილი იპოვეს. პოლიციის მტკიცებით, ავაევმა ცოლშვილი ცეცხლსასროლი იარაღით მოკლა, შემდეგი სხვების მსგავსად სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა. ავაევის ცხედარის პონიდან მეორე დღეს რუსეთში ბუნებრივი აირის სიდიდით მეორე მწარმოებელი კომპანიის ნოვატეკის ყოფილი მენეჯერის სერგეი პროტოსენიას გარდაცვალების შესახებ გახმაურდა. ის ესპანეთში საკუთარ ვილაში ჩამომხრჩვალი იპოვეს. ასევე მკვდარი იყო მისი ცოლი და შვილი, რომელთაც აღენიშნებოდა დანით მიყენებული ჭრილობების კვალი. ავაევის მსგავსად რუსულმა პრესამ პროტოსენიას სიკვდილით სუიციდად შეაფასა. იდუმალი გარდაცვალების სერიაში შევიდა პროპაგანდისტიც, ჟურნალისტი ვლადიმირ სუნგორკინი, სახელმწიფო გაზეთ კომსომოლსკაია პრავდას მთავარი რედაქტორი, პუტინის მოკავშირე, ანტიუკრაინული და ანტიდასავლური პროპაგანდის გამვრცელებელი, მოულოდნელად გარდაიცვალა საქმიანი ვიზიტის დროს ინსულტის შედეგად. ლეონიდ შულმანი, 60 წლის შულმანი, რომელიც გაზპრომის სატრანსპორტო სერვისების დეპარტამენტს ხელმძღვანელობდა, დაბა ლენინსკოეში მდებარე კოტეჯში გარდაცვლილი იპოვეს. გავრცელებული ინფორმაციით შულმანმა სიცოცხლე თვითმკვლელობით დაასრულა, მიზეზად ჯანმრთელობის გაუსაძლისი მდგომარეობა სახელდება. ალექსანდრ ტულიაკოვი გარდაიცვალა ომის დაწყებიდან მალევე. ის გაზპრომის გენერალური დირექტორის მოადგილე იყო, რომელიც შულმანის მსგავსად დაბა ლენინსკოეში საკუთარ ავტოფარეხში გარდაცვლილი ნახეს. ოფიციალური ცნობით ტულიაკოვმაც თავი მოიკლა, მაგრამ გავრცელებული ინფორმაციით გარდაცვლილის სხეულს ფიზიკური ძალადობის კვალი ეტყობოდა, რასაც შენს საფუძვლიან ეჭვს, რომ უმსხვილესი რუსული ენერგოკომპანიის მაღალჩინოსანი მოკლეს. საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილების კიდევ ერთი შემთხვევა იური ვორონოვს უკავშირდება, რომელიც გაზპრომის ერთ-ერთ უმსხვილეს კონტრაქტორ კომპანიას ხელმძღვანელობდა. 61 წლის ვორონოვი საკუთარ სახლში აუზთან ახლოს იპოვეს. გავრცელებული ინფორმაციით მას თავში ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობა ჰქონდა. ალექსანდრ სუბოტინი, რუსეთში ბუნებრივი აირის სიდიდით მეორე მწარმოებელი კომპანიის ნოვატეკის ყოფილი მთავარი ბუღალტერი, მოსკოვის გარეუბანში, შამანის სახლის ფარეხში გარდაცვლილი ნახეს. მიზეზად გულის უკმარისობა დასახელდა. გენერალ-მაიორი, რუსეთის ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრი და ექსტრემისტთან ბრძოლის მთავარი სამმართველოს უფროსის მოადგილე ვლადიმერ მაკაროვი მოსკოვის გარეუბანში სახლში გარდაცვლილი იპოვეს. მაკაროვმა, რომელიც საპროტესტო აქციების ჩახშობას ხელმძღვანელობდა, სავარაუდოდ თავი მოიკლა პუტინის მიერ თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ, იტყობინება სახელმწიფო მედია. პარლამენტის წევრი და ვლადიმერსკის სტანდარტის დამფუძნებელი პაվել ანტოვი ინდოეთში სასტუმროს ფანჯრიდან გადმოვარდა. ის რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთი უმდიდრესი პოლიტიკოსი, ბიზნესმენი და პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინის რეჟიმის კრიტიკოსი იყო. ინდოეთში მილიონერი ბიზნესმენი თავის 66-ე იუბილეს აღნიშნავდა. შემთხვევამდე ზუსტად 2 დღით ადრე გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა ანტოვის ახლო მეგობარი და პოლიტიკური მოკავშირე ვლადიმერ ბუდანოვიც. რუსეთის აგრესიიდან მალევე პაվել ანტოვმა რუსეთ-უკრაინის ომთან დაკავშირებით საჯარო პოსტიც გამოაქვეყნა, რომელშიც უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულ თავდასხმას პუტინის ტერორს უწოდებდა. რამდენიმე დღეში ანტოვს პოსტის წაშლა და საჯაროდ ბოდიშის მოხდაც მოუწია. 39 წლის ივან პეჩორინი, შორეული აღმოსავლეთისა და არქტიკის განვითარების სახელმწიფო კორპორაციის დირექტორი. ის გადავარდა ოღონდ საკუთარი იახტიდან. რუსული მედია წერდა, რომ პეჩორინი ვლადივოსტოკის სიახლოვეს დაიხრჩო. 52 წლის პაվել ფჩელნიკოვი, რუსეთის რკინიგზის ერთ-ერთი შვილობილი კომპანიის დირექტორი, საკუთარი სახლის აივანზე გარდაცვლილი აღმოაჩინეს. მისი ტრავმების ხასიათი გვაფიქრებინებს, რომ თავი მოიკლა. წერდა გამოცემა მოსკოვსკი კომსომოლეცი. 28 წლის კრისტინა ბაიკოვა, ლოკო ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, წვეულების შემდეგ მე-11 სართულის ბინის ფანჯრიდან გადმოვარდა. პუტინის გამოძიებით დადგინდა, რომ ქალი ჰორმონალურ პრეპარატებს იღებდა და მისი ემოციური მდგომარეობა არაპროგნოზირებადი იყო. 51 წლის იგორ შკურკო, იაკუტსკენ ენერგოს ხელმძღვანელის პირველი მოადგილე და ერთიანი რუსეთის ყოფილი დეპუტატი, იაკუტსკის წინასწარი დაკავების იზოლატორში გარდაცვლილი იპოვეს.